Rário, pronto, me tite vá. Dessa matéria com exposição. Rário, estou rindo, Rário, estou... Mas isso foi dano, tinha nem tito, o saca tuas, mas cada que se ia, o inirac já saiu, tio. Sala, estou rindo, me martou, lembro de tu, Rário, estou rindo, me martou. Saca tuas, não sei, cam rau, leva, saca tuas, não sou, trep, sara, o brutalia. Საქართველოში გამრავლება წლების მანძილზე წლების მანძილზე მიმდინარეობს გადაიწია დისკრედიტაცია რომელიც უნდა გააგრძელოს ვინაგიგზალა გამრავლება ვინაგიგზალა გამრავლება შანსა წამოიყვანე მე თვითონ მიყვანე გურვეს გადავიდა რა ყველა გადავიდა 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 საუბარში მას არ გადაიზარდა არა არა არ გადაიზარდა მე საუბრობ ო აგრესია აკა სისულელებს იძახის აგრესია აკა დაილაპარაკა არ მოძო ცოტასკი არ ვარ აგრესიული ეს საუბრობ ერთისამი აი ამას ფაშული აი ამის გამო ჯერ კაც ფაშული ბაბა მიყავს ხელი გაუშვა მე ხელი დაშევხები ვარ არავის ეხსავარ აი მართლა აი ფაშულის ბაბა მიყავს გვარ დაუჭი არა ფაშულის ბაბა მიყავს ისთვის ფაშული შეულებს გამოს გამოიცი აი ერთი თუ აი ვისი ჭერკო ახლა რა ზედა გაკავის რომ გიქრა აი ის წავართვი რა ქვია პლაკატი ილია მეორე თუ ღმერთი ღმერთი ეს პლაკატი წავართვი და გადავაგდე არა არ მიგულო რა ფიზიკურად არ შეხვდები ვარ მაგრამ ხო შემოხორით იმ ბოში და იქები დაშავდა არა არა შეხვდები სახელი და გვარი თქვენი შეხვდები ერთი ვიყავი და ახლა რამდენ დავაშავებდი ხო თქვენ რა აქციის გამო წუხდება თქვენ მოიცა პატრიარქი თუ ღმერთი რა შუაში არის? შეურაცხყოფა. რატო აღარ შეურაცხყოფა არადი პატრიარქის ესა ჩემი ერის მამის? მამის, კანონებს, ცენტრი 51-55. ჩვენ ახლა წნარად ვიქცევით რა, წნარად. კიდე გვაქვს რაღაც შესაძლებლობები და ვიკავებ თავს. ვიქცევით ადამიანურად. 50 არ მიიღებენ ამას? მე მიიღებენ სხვა პასუხს. მე შეჩეული ვარ ასე თამე. შევეჭვი. 9 წელი ვებრძოლე მის. ხაჟიველი უვიდი. არა, რა გზით ხარ შენ გაჩენილი რომ პრობლემატური ხარ? ის გზავდა მოკოლოს. მაგას პარამეს ეძახია. ასტრაცი. რა შემოკარგო, ძალიან გვეთკინა გული პატრიარქის ეპისტოლეს გაცნობისას. არ შეიძლება ადამიანებს ასე ატკინო გული. შვილი ისეთი რაღაც არის, აი რა ფორმით, როგორ. თავარია სატანას არ მიყიდო სული. სხვა გზა, რომ გახდე მშობელი, ჩემთვის არის გამართლებული. და არ შეიძლება არც პატრიარქს, არც არავის უფლება არ აქვს რომ ბავშვზე თქვას რომ ის არის არა არ არის სრულფასოვანი ბავშვი. მაშინ უამბობს რომ ისინი არასრულფასოვნები არიან და ის არის თვითონ პროცესია ცოდა და ზოგადადაც შენ პროცესი თუ ცოდა პროცესის შედეგად დაბადებული ბავშვი რა გამოდის ცოდიშვილი გამოდის სამწუხაროდ არ ხარ შემოკარგო მართალი ის ბავშვები ბევრად ჯობიან თქვენ შეიძლება ჯობდეს კიდევაც ბავშვი მაგრამ თვითონ ფაქტი ფაქტს რომ ეს არის ცოდვა ვერ გავექცევ რელიგიურად დაანებეთ ამ ბავშვებს თავი ხალხო დაანებეთ ბოროტება ის რასაც ამბობთ ხა და დაანებეთ ამ ბავშვებს და გავიწყოთ ჩვენ მოვედით დათქმულის გიდროს 4 საათზე ვიდექით ჩვენთვის ნუ რა რამე კომენტარი მივეცი ჟურნალისტებს და ამბობდი ჩვენ სათქოს პროტესტ გამოხატავდი ძალიან მშვიდობიანად მოგვაგცვიდნენ ჩამოგვიხიეს პლაკატები მე სამი პლაკატი მქონდა მაგრამ ეს ორი აღარა მაქვს ზოგს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ და სიტყვერა და ფიზიკურად პოლიცია დაგვეხმარა კი რა თქმა უნდა ერთ წემდე და მე შემდეგ პოლიციას დაუძახებ ხოვე რომ გაეშველებინათ მართლა ახლა ვეღარ პოულობ შუბლადეს მაგრამ იმედია მშვიდობიანად არის კი დათოს ვერ დაუკავშირდი ჯერჯერობი და იმედია კარგად არის აი მე გავედი უბრალოდ წვიდან იმიტომ რომ პოლიციისთვის დამეძახა იმიტომ რომ ის ადამიანი მანამდე ჩემს თქვა დარტყმას ცდილობდა და შემდეგ მასა გაიწია და რომ დავინახე პოლიციას დაუძახე და შემდეგ იმდენი ხალხი ყო რომ ვიმბიქში ვეღარ შევაღწიე და ეხლა ვკითხულობდი ზუსტად ვარკვევდი სად არის და როგორ არის ალბათ კარგი ბიზნესი ჩემი აკურსლის არის პატრიარქის საშობაო ეპისტოლე
მეორე, სადაც სამწუხაროდ გაცილებით მეტი ბოროტება იყო ვიდრე სიკეთე და სიყვარული. მე კი ვისურვებდი, რომ ჩვენი ეკლესიიდან გამოდიოდეს უფრო მეტი სიყვარული, ვიდრე ბოროტება. ადამიანების, ბავშვების სტიგმატიზაცია, მათი გამოცხადება, პრობლემატურება განსხვავებულად, ეს არის ბოროტება და სამწუხაროდ ტექსტის ავტორი, მე ვფიქრობ, რომ პატრიარქი თავად არის ამ ტექსტის ავტორი, ამაზე არ დაფიქრდა. გაჩეხება აქ შექმნილ მდგომარეობას აი ამ ტექსტში. აქ შექმნილ მდგომარეობას არაფერი ახალი აქ არ არის, ეს ადამიანები ყოველთვის ასეთი ტიპის აქციებზე, მშვიდობიან აქციებზე მოდიან და სულად აგრესიული ფორმით გვიპირისპირდებიან მშვიდობიან მანიფესტანტებს. ესეც მოსალოდნელი იყო და ვიცოდით, რომ ისინი აუცილებლად აქ იქნებოდნენ ყვირილით, მუშტებით, ჯოხებით, როგორც ყოველთვის.